დღის სხვა სიახლეები. ბიძინა ივანიშვილის ქონებაზე გამოცხადებული აუქციონი 7 დღეში დასრულდება. ქართული ჯგუფის აქციების 100%-ზე ვაჭრობა 10 ივლისს საღამოს 6 საათზე, ხოლო პროგრეს ბანკის აქციების 21.7%-ზე 7 საათზე შეწყდება. ამ დროისთვის ელექტრონულ აუქციონში ჯერჯერობით არც ერთი ლოტის შეძენის მსურველი არ ფიქსირდება. პროგრეს ბანკის აქციების 21.7% საწყისი ფასი 1.783.249 ლარია. ქართული ჯგუფის აქციების 100% საწყისი ფასი 15.940.330 ლარს შეადგენს. როგორც აღსრულების ბიუროში განმარტავენ მომავალის მიერ მასზე დაკისრებული თანხის გადახდის შემთხვევაში ყველა საახსრულებო ღონისძიება გაუქმდება, შესაბამისად შეწყდება აუქციონის მიმდინარეობა და ქონებაზე ყადაღა მოიხსნება.